გვინეის სამხედრო ლიდერი დედაქალაქ კონაკრიში ერთ-ერთმა ადიუტანტმა დაჭრა. ოფიციალური განცხადებით, კაპიტან მუსადედის კემერას ცეცხლას როლი იარაღიდან ესროლეს, ამ ვერსიას იზიარებს კომუნიკაციების მინისტრი იდრისა ჩერიფიც. თუმცა დაზუსტებული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არ არსებობს. სამედიცინო დახმარება კაპიტანს სენეგალში გაუწიეს. ის დაჭრილი იყო, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ხარისხი და სტადია ამ დაზიანებისა, განაცხადეს სენეგალში. ოფიციალური სენეგალის ინფორმაციით, კაპიტნის ევაკუირებისათვის თვითფრინავი დაკარში გაიგზავნა. მაგრამ გვინეანიუსის ვებსაიტი იუწყება, რომ სენეგალელი ექიმები დაჭრილს კონაკრის ერთ-ერთ შტაბში ხუნტაში მკურნალობდნენ.